საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ახალი რეკომენდაციები შეიმუშავა. IMF-ში ფიქრობენ, რომ მთავრობებმა გლობალურად და მათ შორის ჩვენი რეგიონის ქვეყნებში სოციალურად დაუცველთათვის ხარჯების ნაწილი უნდა დაასუბსიდირო. რატომ ხედავს საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაცია ამის აუცილებლობას და აპირებს თუ არა საქართველოს მთავრობა რეკომენდაციის გათვალისწინებას? ქრისტინე გამთენაძე მუშაობდა თემაზე, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება. ქრისტინე, მოგესალმები, საინტერესოა რა სახის ხარჯების დაფინანსების რეკომენდაცია გასცა IMF? Nica, საერთაშორისო სავალუტო ორგანიზაციის ინფორმაციით აუცილებელია, რომ გლობალურად მთავრობებმა დაასუბსიდირონ ენერგიისა და ღარიბი მოსახლეობისთვის ენერგიისა და კვების ხარჯები. IMF-ის შეფასებით საკვებისა და ენერგიის გაზრდილი ხარჯების გამო საზოგადოების მოწყვლადი ფენა მძიმე ეკონომიკური კრიზისის წინაშე დგას. სავალუტო ფონდი ხედავს იმის აუცილებლობასაც, რომ მთავრობები დაეხმარონ საკუთარი ქვეყნის იმ ბიზნესებს, რომლებიც უკრაინაში მიმდინარე რუსეთის ფართო მასშტაბიანი საომარი მოქმედებების ფონზე ყველაზე მეტად დაზარალდნენ. იმას, რომ მსოფლიო ეკონომიკა დღეს დიდი გამოწვევების წინაშია, გუშინ დავოსში გამართულ ფორუმზეც გაუსვეს ხაზი. მსოფლიო ლიდერები თანხმდებიან, რომ გლობალური ეკონომიკა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდი გამოცდის წინაშია. უკრაინაში რუსეთის შეჭრამ გაამწვავა კორონავირუსის პანდემიის შედეგები, რაც ამძიმებს ეკონომიკის აღდგენის ტემპებს და ზრდის ინფლაციას, რადგან ყოველდღიურად იმატებს საკვებისა და საწვავის ფასები. Საკვებისა და ენერგიის გაზრდილი ხარჯების გამო საზოგადოების მოწყვლადი ფენა დღეს მძიმე ეკონომიკური კრიზისის წინაშე დგას. პრიორიტეტი უნდა იყოს ძალიან ღარიბი ხალხი, საზოგადოების ის სეგმენტი, რომელიც ახლა საკვებისა და ენერგიის მაღალ ფასებთან იბრძვის. და მთავრობებმა სწორედ არსებული მაღალი ინფლაციის ფონზე სოციალურად დაუცველი მოქალაქეების მხარდასაჭერად შესაბამისი სუბსიდია უნდა გამოყონ. Ქრისტინე, არც თუ ისე დიდი ხნის წინ მთავრობამ შრომისუნარიანი სოციალურად დაუცველებისთვის დაიწყო მასშტაბური დასაქმების პროგრამა. საინტერესოა, კიდევ რა კეთდება ამ ფენის დასაქმების მიმართულებით და რამდენად ითვალისწინებს საქართველოს მთავრობა რეკომენდაციას? ნიკა, ფინანსთა სამინისტროში განგვიმარტეს, რომ IMF-ის რეკომენდაციები, მათ შეიძლება ითქვას, რომ უკვე გათვალისწინებული აქვთ, ვინაიდან მათ უკვე დაიწყეს სუბსიდირება, მათ შორის სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისთვის გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები და საუბარი ამ შემთხვევაში სოცდაუცველებისთვის კომუნალური ხარჯების სუბსიდირებაზე, რაც უკვე ამოქმედებულია, და ასევე იმაზე, რომ სოციალურად დაუცველი ბავშვიანი ოჯახებისთვის 1 ივნისიდან იზრდება შემწეობის თანხაც. თუმცა სპეციალისტები ამბობენ და აღნიშნავენ, რომ არსებული დახმარება არსებული მაღალი ინფლაციის პირობებში საკმარისი არ არის და მისი კიდევ ერთხელ გადახედვის აუცილებლობა დღის წესრიგში უნდა დადგეს. Sanam savolto fonds ekneboda es mimokhilua albat gaxsomebet ori gadaqvatileba erti rom tarifis dis gamozveuli sxvaoba da ufinasta sotsialo da utsel mosakhleobas da meore mimartuleba uke 1 ivnisidan zalashe shedis gadaqvatileba mtavrobis romelzats sotsialo da utsel bavshvebs bavshian ojakhebs uprostorat vkat esdeba sotsialuri dakhmareba da sakmot kargis da gup samimartulebit da soret amito moqvlad jgupebze sadats qvelaze mnishvelovania mati khardachera amimartulebit chven tsatsats uke gada ნაბიჯები ბიუჯეტის დამტკიცების შემდეგ მათ შორის და მომავალ წლებში ესეთი პოლიტიკა იქნება. მიზანი შეწონილი არის, რომ აქცენტი გავაკეთოთ მოსახლეობის ყველაზე ღარიბ ნაწილზე, მაგალითად სოციალურ დაუცველებზე, ან შეგვიძლია გავაფართოვოთ ეს ბაზა და სოციალურად დაუცველებთან ერთად შედარებით ღარიბი მოსახლეობაც ავიღოთ, მაგალითად ისინი, ვინც დარეგისტრირებულნი არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში და დავამატოთ ის ხალხიც, ვინც არ იღებს დახმარებას, თუმცა ბაზაში ხვდება. და ალბათ ყველაზე სწორი გადაწყვეტილება იქნებოდა თუ მათ დახმარების კორექტირებას მოახდენთ ამ ინფლაციის მაჩვენებლით, იმიტომ რომ კორექტირება კი მოხდა წლის დასაწყისში, მაგრამ არასაკმარისი იყო ზრდა ინფლაციის ტემპებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამას შემდგომში დაემატა ომი და ომის გამო ის ჩვენი პროგნოზები, რომ ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდებოდა წლის შუარიცხვებში, პრაქტიკულად შეუძლებელია რომ მოხდეს. საერთაშორისო ორგანიზაციები ხაზგასმით ამბობენ იმასაც, რომ გლობალურად შექმნილი ეკონომიკური კრიზისის ორი მთავარი მიზეზი კორონავირუსის პანდემია და რუსეთ-უკრაინის ომია. სწორედ ეს მოვლენები არაერთ განვითარებულ ქვეყანაში ინფლაციის რეკორდული მაჩვენებლების საფუძველი უკვე გახდა და BBC-ს ინფორმაციით წლიური ინფლაცია, მაგალითად დიდ ბრიტანეთში უკვე 9%-ია, 8.3%-ში ადგენს ამერიკაში, ხოლო ევროზონაში 7.4%-ია. Madloba, საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციის დეტალებზე ქრისტინე გამთენაძე საუბრობდა.